თქვენ უყურებთ არჩევანს და როგორც გითხარით, ჩვენი სტუმარი არის თავისუფალი და აგრარული უნივერსიტეტის მოწესე და დამფუძნებელი კახა პენდუკიძე და აგრარული და თავისუფალი უნივერსიტეტის სტუდენტები არიან დღეს ჩვენი სტუმრები, რომლებიც სულ მოუთქმელად გელოდნენ, უნდა ვთქვათ, ბატონო კახა და ჩვენ გადაცემაშიც გამოვთქვით ამის ეჭვი, რომ იმდენ ხანს გაგრძელდა დაკითხვა, რომ უკვე გქონდა იმის ეჭვი, რომ შეიძლება თქვენ საერთოდ აღარ გამოსულიყავით თავარი პროკურატურიდან, მაგრამ გილოცავთ, რომ აქ ხართ და ჩვენ ახლა შეგვიძლია ვისაუბროთ იმაზე, რატომ გაგრძელდა დაკითხვა ამდენ ხანს, რა შეკითხვები ჰქონდა პროკურატურას. გაგრძელდა ამდენ ხანს დაკითხვა, იმიტომ რომ მე ძალიან დეტალურ პასუხებს ვაძლევდი. სიმე არ ვიყავი, მაგრამ მე კიდე მინდოდა რაღაცების ლაპარაკა, იმიტომ რომ იქ კითხვები ჰქონდათ ესეთი, მაგალითად, რა სასწავლო პროგრამებს ახორციელებთ აგრარულ უნივერსიტეტში, რა რეფორმები ჩატარდა და მაგაზე შემიძლია ვილაპარაკო რამდენიმე დღე და ვთქვა კანონი ამ ფონზე შეგვიძლია ვთქვა, რომ საკმაოდ მოკლე იყო. არა, ხო, ამიტომ მოკლე იყო, კი. მე უბრალოდ სანამ გადავიდოდეთ აი ამ შინაარზე, რომელიც შეიძლება მანდამანდის ინტერესს არ არის, მე მინდა ვთქვა, რომ აი ეს ახლა რომ მოვედი, უყურებდი ცოტა ხანი წინა დისკუსიას და ჩემი საერთოდ ეს არის ხელისუფლების უზარმაზარი შეცდომა თუ დანაშაული, რომ აი ნახეთ, რუსთავი ორი არის ყველაზე რეიტინგული ყოველშე ჯერჯერობით ტელევიზია. ხო? არსებული რეიტინგი. არსებული რეიტინგები, ხო. დღეს სამყარო შეიცვალა. დღეს პირველად ომის შემდეგ პირველად ხელსინკის მოლაპარაკების შემდეგ ერთმა ქვეყანამ ევროპაში განახორციელა მეორე ქვეყნის ტერიტორიის პირდაპირი ანექსია, ანუ სრული ანექსია განახორციელა. ეს ცვლის აბსოლუტურად ყველანაირ არსებულ ბალანს ძალებისას და სოფლიოშიც და ევროპაშიც და საქართველოს უქმნის სრულიად სხვა ცხოვრებას. ანუ როცა შეიძლება გვეხვეწონ კარგ შემთხვევაში, გვეხვეწონ რომ მოდით შემოდით ნატოში ან ევროკავშირი ახო არ გინდა და რაღაც. ყოველ შემთხვევაში გასაგებია რომ უკრაინა, რომელიც ჩვენთან ერთად მოძრაობდა და ჩვენზე ჩამორჩენილია რაღაც რეფორმებში, შეიძლება გახდეს ევროკავშირის წევრი და ნატოს წევრი და ცხადია რომ ჩვენც ამ მატარებელს შეგვიძლია რომ შევახდეთ. ახლა ამის მაგივრად, რომ ჩვენ მთელი ერი ჟელოდებს ამ საკითხზე, იყოს დისკუსია მთავრობის მონაწილეობით, როგორ აპირებენ ამის გამოყენებას, როგორ არის რომ რაღაცნაირად კონდეთ კომუნიკაცია ქართულ ხალხთან ამაზე, ხო? ანუ ლაპარაკი არის ჩვენს მომავალზე. ჩვენს ხარდებადიან მომავალზე, იმაზე, ესე ვთქვათ, რაღაც ჩემ შემთხვევაში შეიძლება ეხება ჩემი სასახლეო ევროპაში იქნება თუ არა, მაგრამ ამას შემთხვევაში ესენი იცხოვრებენ ევროპულ სახელმწიფოში თუ იცხოვრებენ რუსეთში, ხო? ამის მაგალითად ჩვენ ვჟელობთ ორ სისულელეზე. ერთი სისულელე არის, რომ ფინანსური პოლიცია შევარდა კომპანიაში, რაც შეიძლება კანონით უფლება აქვს, მაგრამ აბსოლუტურად არაპროპორციული ემზიანის, რომელიც შეიძლება მიადგეს და ამით ირღვევა, ჩემი საიდ ძალიან ფუნდამენტური აქ არიან იურისტები, ჩვენი სტუდენტები და იტყვიან, რომ ეს ამით ირღვევა ძალიან ფუნდამენტური პრინციპი, ანუ რომ რაღაც მართლზომიერი იყოს და პროპორციული იყოს საქციელი და მეორე, რაც შეიძლება არც არის ბოლოს შევარდნა ამაზე საუბარი. ხო, და მეორე, რომ ფინანსური პოლიციამ დაიწყო გამოძიება იმის შესახებ, რომ ვიღაცამ გაფლანგა სახელმწიფო ქონება და რატომღაც დამიბარეს მე დაკითხვაზე. ანუ ამ ორ ფინანსური პოლიციის და ანუ ჩვენი მთავრობის სამართალდამცავი ნაწილის ინიციირებულ ორ სისულელეზე დღეს ჩვენ საღამოთი ერთზე ვილაპარაკეთ და მეორეზე ახლა ვილაპარაკებთ. იმის მაგალითად ჩვენ ვიმსჯელოთ მეორე უფრო მნიშვნელოვან და დიდ საკითხზე, რა პერსპექტივას უქმნის საქართველოს, რა არის გასაკეთებელი სასწრაფოდ იმისათვის, რომ ჩვენ აი ამ შექმნილი სიტუაციიდან მაქსიმალური სარგებელი მივიღოთ. მე სხვადასხვა მაყურებელს შევახსენებ, მე ეს უკვე ვთქვი, რომ ბატონი კახა დაბრუნებულია რამდენიმე დღის უკრაინიდან და მას დახვდა უწყება, როდესაც სახლში ჩამოვიდა და დღეს თქვენ ლექცია უნდა წაგიკითხათ სწორედ უკრაინის შესახებ, მაგრამ ამის დრო არ დაგჭირდა. მოდით ვისაუბროთ ამ მეორე სისულელეზე, როგორც თქვენ მას და რატომ დაკარგეთ ამდენი საათი. რა არიცით, ჩემი ჯერთი მე ასე ვთქვათ საგამოძიებო სამსახური პროკურატურის და თუნდაც ფინანსურის არის სახელმწიფოს ნაწილი. და თუ ჩვენ გვინდა რომ ვთქვათ ავაშენოთ სამართლებრივი სახელმწიფო, ჩვენ უნდა პატივიცეთ სახელმწიფო ორგანოებს, ხო? და მხოლოდ განსაკუთრებულ შემთხვევაში უნდა ავტეხოთ, მოახდინოთ რევოლუცია და ავტეხოთ ჯანყი. ხო, ანუ
და ამიტომ ცხადია ახლა მე ამ ადამიანების ძინაამდე რომლებიც დღეს მკითხავდნენ ორი ადამიანის ორი პროფესიონალის ძინაამდე არაფერი არ მაქვს წინ ძალიან ვთქვა კონსტრუქციულად და პროფესიონალად იყვნენ განწყობილები ეს ერთი მეორე არის რომ ცხადია ის კითხვები რომლებიც არ ვიცი ვის შედგენილი იყო ფაქტურად არ ეხებოდა, ან მხოლოდ ნაწილობრივ ეხებოდა პრივატიზაციის პროცესს, რომელზეც თვითონ არის გამოძიება და მნიშვნელოვნად ეხებოდა რა მოხდა, მაგრამ რა მნიშვნელობა აქვს გაფლანგული იყო თუ არა სახელმწიფო ქონება ამასთან საკითხს რა სასწავლო პროგრამა ხორციელდება აგრარულ უნივერსიტეტში. თუ ვინმე ამიხსნის მე ასე ვქოთ სილოგიზმების ჯაჭვს, რომელსაც მივყავართ ჩვენ გაფლანგვიდან სახელმწიფო ქონების გაფლანგვიდან აგრარული უნივერსიტეტის პროგრამებამდე ხო მე დიდი მადლობელი ვიქნები იმიტომ რომ თქვენთვის რაზე მიუთითებს ეს ასეთი ალოგიკური კითხვა ეს მიუთითებს შემთხვევაში იმაზე რომ მიუხედავად იმისა რომ თქვენ თქვით რომ ეს ადამიანები პროფესიონალები იყვნენ არა ეს ადამიანები პროფესიონალები იყვნენ მაგრამ ეს ადამიანები მეღი თანამშრომლები რომლებსაც ყავთ რამდენიმე წება უფროსი და თა უფროსი ზე უფროსი და ამიტომ ასე ვქოთ ხო მე ხარ ვიცი მოძრობა როგორ მოხდებოდა და ვის რა ყოფილება თუ არა ყოფილება უხსნება ამის შემდეგ დაზე მიუთითებს თქვენთვის არა ჩემზე მიუთითებს შემდეგ რაღაცას რომ შემდეგ არის რამდენიმე კაფეო რაღაც პირველი ეს საქმე რამდენიც მესმის და ამეხსნეს იურისტებმა გაიხსნა შარშან დაახლოებით ამ დროს ანუ ერთი წლის წინ დაახლოებით ერთი წლის წინ. ერთი წლის წინ, როდესაც ჩვენ გვახსოვს ავტორიზაციის შეჭერები, ჩვენ განვიცადეთ ავტორიზაციაში დაკავშირებული შეტევა, ანუ როდესაც ავტორიზაცია ჩამოგვართვეს. ეხლა, აქ არის ორი მოდელი. ერთი მოდელი არის, ასე ვქოთ, როგორ ვთქვათ, კლიმატური, რომ გაზაფხულობით ხდება გამწვავება და ამ გამწვავების შედეგად ჩვენ გვესხმიან თავს. Ну, это сайтурис модели, потому что зогадат биологиური модели ასე. Хо, ესეთი нейрофизиологиური ვიტყოდი. Амдоро зогадат ეს ცნობილი არის, ასე ვქოთ, გაზაფხულისა და შემოდგომის გამწვავების ცნობილია. Хо, თუმცა ეს, ასე ვქოთ, უფრო არადეკვატური ადამიანების ზონეზეა ცნობილი, ვიდრე სახელმწიფო ზონეზე, ასე ვქოთ, რა უნდა მოხდეს. მეორე არის, რომ შარშანის უკეთ ჩადებულიყო ნაღმი, ანუ შარშანდელი იდეა იყო ესეთი, რომ ეხლა მათ წავართვეთ ავტორიზაციას და შემდეგ როგორც ავტორიზაციას ისინი დაკარგავენ და ალბათ აცხადე არ იგებებოდა ავტორიზაციის მე დაბრუნება, იგებებოდა ავტორიზაციის შემდგომ ანუ სამუდამოდ ჩამორთმევა. ამის შემდეგ აი ამ საქმესაც გავხსნით და ორმაგ დარტყმას მივაყენებთ და ამ ქონებას ჩამოვართვეთ საერთოდ, ხო? დიახ. ეს ასე ვქოთ ერთი ჰიპოთეზა. თუმცა შარშან ეს არ გამოვიდა, საბოლოოდ ავტორიზაცია არ დგა. ავტორიზაცია არ დგა, იმიტომ რომ მათ შორის აი ჩვენმა სტუდენტებმა ამ დარბაზში არ მოსულმა სტუდენტებმა, უამრავმა სტუდენტებმა, უამრავმა მეცნიერმა, უცხოეთში მოღვაწე მეცნიერმა, უამრავმა ჩვენ თანამშრომელმა, უბრალოდ საქართველოს მოქალაქეებმა, რომელსაც ღირებულებას წარმოადგენს განათლება, მათ ეს თავის მკაფიო განებით თავი. ხო მეორე, ხო და ესე იგი ამ შემთხვევაში თუ ეს გამწვევებასთან არ გვაქვს საქმე უბრალოდ, ხო და თუ ესე იყო, ანუ შარშან დაიწყო და მე იყო, იმიტომ რომ ხა გაეკეთებინათ ეს აპრილში, ხო ხა აპრილში როცა შენ მარტში წააგე საქმე, ხა რაღაც უცნაური იქნებოდა, ხო? ამიტომ იყო და ეთყობა რაღაცამ გამოიწვია ამის პროვოცირება. რამ გამოიწვია ამის პროვოცირება? რა არის რეალური მიზეზი თქვენ როგორ ფიქრობთ? პოლიტიკურ დევნაზეა რა თქმა უნდა საუბარი, მაგრამ როდესაც თქვათ იგივე ნაციონალური მოძრაობა საუბრობს რომ მათ წინააღმდეგ მიმდინარეობს პოლიტიკური დევნა, ხშირად არის საუბარი იმ ადამიანებზე რომლებიც პარტიის წევრები არიან, თქვენ არ ახალ პარტიის წევრი არის, ზოგჯერ საუბარი ადამიანებზე რომლებიც არჩევნებში აპირებენ მონაწილეობის მიღებას და ამიტომ ჩდება ეჭვი რომ მათ პოლიტიკურად დევნიან, თქვენ არ აპირებთ არც არჩევნებში მონაწილეობის მიღებას, რა შეიძლება იყოს რეალური მიზეზი, რა უნდა კახაბერ ხმის და მათ ხარიცი არ ვაპირებ არჩევნებში მონაწილეობის შეიძლება პიპრობლემა არის. ანუ ვაპირებ რა ვიცი, ჩემოდნებით ფულის მიტანას არჩევნებისათვის. რაღაცა ხა, იმიტომ რომ ანუ ჩემი წარმოდგენა ჩემზე ეჭვობს, რომ ძალიან განსხვავდება მათი წარმოდგენისგან ჩემზე. ხო? ანუ მე ჩემი თავი ბევრად უფრო ბუნჩულ ადამიანი ვქონია, ვიდრე მათ გონია ალბათ. თუმცა ანუ ვიზუალურად ხო, თაცეს ანუ დაუჯერებთ ვიზუალს. მაგრამ მე რაჭველი ვარ და ხა თუ გავბრაზდი ბოლო ხა აი ხა ჯერ არ გავბრაზებულა მაგრამ თუ გავბრაზდი ნუ მე
მერე ნამიტან ინერციულები ვარ დაჭერები და მერე თქვა ზვავებით რაღაც უკვე აღარ გავარჩევ სად არის სწორი გზა არის სწორი გზა რაღაცაში უფსხურში ჩავეკანები მერე ამ ჩაკანების პროცესში შეიძლება ბევრი რაღაც დავამტვრი ხოდა არ ვიცი შემიშემიცაა რამდენი მომენტი იყო რა არის ეს მომენტები აი თქვენ ერთ-ერთი აქცენტი რომ შეიძლება შეეშინდათ რომ ფული არ მიმეტანა სადმე ვინმე სწორ სხვა და შორის თქვენს უნივერსიტეტში არიან მუშაობენ ადამიანები რომელთა მიმართაც შეიძლება ახონდელი მთავრობა და ხელისუფლება მაინცემაინც სიმპათიით არ იყოს განწყობილი მათ შორის თქვენს მიმართ შეიძლება ეს იყოს პირდაპირ ეს არის მაგრამ ჩვენ ისუში მუშაობენ ადამიანები რომლებიც ამ მთავრობის იდეოლოგები არიან მაგალითად ზაზა შათერიშვილი ჩვენი უნივერსიტეტის პროფესორია დიახ ხო და ასევე ჩვენ რამდენიმე პროფესორი ვიყავს რომელიც რესპუბლიკური პარტიის წევრია რომ ანუ აბსოლუტურად გულზე არ მეხატება რესპუბლიკური პარტია მაგრამ მისი წევრები არიან ჩვენი პროფესორები და ასე ანუ ამაში ვერაფერს და მინდა გითხრათ რომ შარშადელი სტუდენტური აქციების ორგანიზატორების ნაწილი იყო ქართული ოცნების ძალიან აქტიური მხარდამჭერი სტუდენტური აქციების რომელიც ჩვენ გვიცავდა იმიტომ რომ მათ ასე ვქო თავის პოლიტიკური შეხედულებები და უშუალო ინტერესების გარჩევა შეუძლიათ რამდენ დარჩენ არ ვიცი ამის შემდეგ მაგრამ ნუ უშუალოდ იყვნენ მაშინ რა შეიძლება იყოს მოტივი თქო არა მოტივი შეიძლება იყოს რამდენიმე რაღაც პირველი რომ ზოგადად არჩევნების წინ აჩვენონ რამდენიმე ასე ვთქვათ აი ასე ვთქვათ არის ათვალწუნებულ პიროვნებაზე რომ აი როგორ ებზვიან მათ იმიტომ რომ ეხლა როგორ არის ხო პურიან სანახაობა ნუ პური თუ არ გამოდის სანახაობა უნდა გამოვიდეს ხა რა სანახაობა უნდა გამოვიდეს რაღაც ხო უნდა ვიღაცას უნდა მიადნენ ეხლა მაგალითად რაღაც აუშვით რომელიღაცა სამინისტროს დეპარტამენტის უფროს მიადგენ ხო გაუგებარი ხა ნუ რაღაც ადამიანი რაღაც რაღაც ანუ საგზაო ავარიის ტოლფასია საზოგადოებრივ თვალსაზრისით ხა ბენდუგიძეს რომელიც ნუ ხა ბოდიშამ ციტადელი როგორივით ხშინავს და გასუხებულა და რაღაც გაყიდა კალაპოტები რაღაცა და რაღაცა ჩაიჯიბა და ქთამით იხშობა და არც უყალა შეულია და რაღაცა და რომელსაც როგორც დაწერა ერთმა ჟურნალისტმა დამპალ გაზეთში, ნუ ბევრ დამპალ გაზეთთან ერთ-ერთ დამპალ გაზეთში რომ მაგიო ისე გასასებულიყო რომ როცა სახელმწიფო გამოუშვესო, ვერ გამოეტია კარში და დემონტაჟი მოახდენს კედლის რაღაც. ანუ ესეთ ადამიანზე ზეწოლა ცხადია. ხო, რაღაც ნუ ვიღაცას გაახარებს, ხო ეხლა, ნუ აი რაღაც აი რაღაცა უქნეს. გარდა ამისა, მე არ გამოვრიცხავ რომ რაღაცნაირი პროვოცირება მოხდა მათ შორის ჩემმა უკრაინულმა აქტივობამ, იმიტომ რომ როგორც მე ხვდები, რაღაც არაპროპორციული რა არის რამდენიმე მაგალთანდობის პოლიტიკოსი და ჟურნალისტი, რომელსაც არაპროპორციული ინტერესი აქვს წინა ხელისუფლების პერსონებთან, ხო, მაგალითად იგივე სააკაშვილთან. ანუ რაღაცას რომ ლაპარაკობ ხოლმე და აი რაღაც ნიანგების გამრავლებას დავშვი ნიანგ, მაგრამ სააკაშვილი ხო ან დაუმატებელი. ხო, ან რაღაცაზე ხლა უკრაინა არის უზარმაზარი მოვლენა, ხო? ეხლა საერთოდ შევა შემიძლია მივსამ ხელს, რომ თქვენს ტრებზე თუ ამდენს ლაპარაკებთ, ტრებს უფრო პოპულარულს გახდით. ხო, ანუ ეს უბრალოდ პიარულადაც არასწორია. მოდი ბატონ კაცო, უფრო შეიძლება ასეთ ის იყო, რომ აი ნახეთ ეხლა ეს ანუ მე უკრაინაში ვიყავი, შევხვდი პრემიერ-მინისტრს, შევხვდი რამდენიმე მინისტრს, შევხვდი პარლამენტის ფრაქციების თავმჯდომარეს, დეპუტატებს, მაიდანის სხვადასხვა ძალებს, მაიდანის მოქმედ ძალების ხელმძღვანელებს, ხუია სტუდენტებს, რამდენ ბიზნესმენებს, ექსპერტებს და თქო, ну შეიძლება ესეც რაღაცნაირად ვიღაცას დამატებითი ისე რაღაც ყრა ესეც დადის, ისეც დადის იქ ეს ვარშალომიზე უკრაინაშია, ვიღაცები მიდიან, ჩვენ ჩევლებს თხოვენ რომ მე მაგალითად მითხეს რომ აქ იქნება ყოველთვის ჩამოყვიდეთ თუ სამი დღით თუ უკრაინაშიო თავრობამ, ხო? და რა მისნით? Ну, ხა ხა შესახედავად ასე კარგი არ ვარ, რომ შესახედავად ჩამოყვანონ, საჭმელად არ ვარ გიბარ, ეპატი იმას გადატანილი, ამიტომ შესაბამისად ჩევებისთვის. დიახ. სხვა რა ვიცი, სიმღერა მე არ ვიცი და გიტარაზე და უნდა არ ვიცი და მაგრამ იქაც ისიან, ხო? არა, ჩევებისთვის, იმიტომ რომ უკრაინა დღეს ძალიან რთულ დღეშია, მაგრამ ხო დღევანდელი გადაცემის თემა ეს არ არის და ნუ შემიშაით ეგეთ თულ თულ შეიძლება ყოველ შემთხვევაში ეს ერთ-ერთი მოგებარეობის ქვეყანა მე საერთოდ ვერ წარმოვიდგენია. ხო, ამან შეიძლება ესეც იყო. ანუ შეიძლება ამათი კომბინაცია იყო, ხო? მოვსინჯოთ, ნახოთ, მაგრამ მე მგონია კიდე ერთი მომენტი ახლა ხო, ხო
Ბატონო გახმოდი თქვენ რომ უპასუხოთ იმ რეალურ ბრალდებასაც რომელმაც გაიჟღერა პროკურატურის მხრიდან თქვენს მიმართ მე მოკლედ შევაჯამოთ იქ უფრო სპეციფიკური ტერმინებით იყო ეს ყველაფერი განმარტებული რომ სახელმწიფო ქონების შესყიდვა მოხდა ძალიან დაბალ ფასად იქ საუბარია რომ 5 მილიონ ლარად მოხდა შესყიდვა სინამდვილეში დოლარად და საბაზრო ფასი სინამდვილეში ასეულობით ლარსაც კი აჭარბებს რაიმე საბაბი არსებობს ამის საბაბი როგორ არსებობს ამის საბაბი არის გაზეთი ასალ დასამალი ერთადერთი ხო, ნდორო, ეს რამდენიმე ასეული დოლარი, რამდენიმე ასეული მილიონი დოლარი საქართველოს ჯარის არაფერი. მილიონი რამე, ასეულ თან ლარებში. ასეულ მილიონ, მრავალი მე მისრო მრავალი არის 3 ან მეტი, მე ესე ვიცი ქართული. ანუ 2 არ არის მრავალი. მრავალი არის 3 ან მეტი. ხა 300 მილიონი ლარი საქართველოს ჯარის არაფერი, მიგერეთ ხათ. და მე თვითონ ეს კიდე უფრო მეტიც ჯარის არაფერი. პატარა ქვეყანა ვარ და აქ სხვა დიდი კაპიტალი არ ძრიელებს ეს უბრალოდ საერთოდ წარმოდგენა ხონდეს ფული რამდენი რაც ისევს 300 მილიონი დაუშვით ხო ამაზე გისვამდნენ თქვენ დღეს შეკითხებს თუ მხოლოდ ნუ ძალიან აკურატულად იმიტომ რომ ძალიან აკურატულად იმიტომ რომ ეს ძალიან სუსტი შეკითხვები ხო იმიტომ რომ ნუ როგორ შეიძლება დასვა შეკითხვა ანუ 90% იმ მიწებისა რომ აი და მიწები უნდა გაზომო როგორც მივხვდი ასე ვქო პოლიტიკურ ოპონენტმა თუ იყიდა მიწა უნდა გაზომო კვადრატულ სანტიმეტრებში მე კიდე უფრო ბევრი გამოდის მილიარდობით გამო მილიარდი კვადრატული სანტიმეტრი ზოგადად ხო ზოგადად კვადრატულ მეტრებში ჯერჯერობით ანუ ეს არ არის გამწვევებულითა და 10 მილიონი კვადრატული მეტრი 10 მილიონი კვადრატული მეტრი რა 10 მილიონი კვადრატული მეტრი არის 1000 ჰექტარი 1000 ჰექტარი არის ამერიკაში საშუალო ფერმა რა არა მოხდა და ეგეთ ის იყო რომ აკვია ამ ხო ამ ტერიტორიის 90%-ზე მეტი არის თბილისის გარეთ. დიახ. თბილისის გარეთ, ანუ სოფლად. სოფლად ეხლა მიწა რა არის ჩვენ ყველა ვიცით, კახეთ შეგიძლიათ წახვიდე და მიწა იყიდო რაღაც ნუ 1500 ლარად თუ ვენახე რა ნუ ჩვენ ცარელი მიწა თუ არის. ხო? და ნუ ანუ ეს თელი ეს მიწა რომელიც ხალხის გარეთ არის, ამიტომ ეს 10 მილიონი, ანუ 9 მილიონი კვადრატული მეტრი მიწა. ეს არის სადღაც 900,000, შეიძლება 1 მილიონი, შეიძლება 1,100,000 ლარის საქმე. ამიტომ ეს საერთოდ ამას ლაპარაკის ზედმეტია, ხო? ეხლა თქვენ წარმოიდგინეთ თბილისში არსებობს თუ არა ისეთი მიწის ნაკვეთი, რომელიც ღირს მრავალი ასეული მილიონი. აი წარმოიდგინეთ თბილისში რაღაც მიწის ნაკვეთი, ხო? დიახ. რომელიც ღირს მრავალი ასეული მილიონი. ჯერ წარმოიდგინეთ და მე მითხარით, რომ კი მე წარმოვიდგინე, ეს არის რა? რა ღირს რამდენიმე ასეული მილიონი. ალბათ თელი ვაკე. ჯამში ღირს რამდენიმე ასეული მილიონი. ხო, ამიტომ ეს არის აბსოლუტური. ამბობთ რომ ის ფასი რომელიც იქნა გადახდილი. არა, ფასი არა, საქმეში ისეთ რომ ეხლა ამაზე მე უბრალოდ ლაპარაკობ, იმიტომ რომ ამ მე ჩემი თანამშრომლები ამაზე დისკუსიას აზრი არა აქვს, ხო, ეს ხო. მე უბრალოდ იმის გამო მითხარ დავაკეთე. საქმეში რომ ამას საერთოდ კავშირი აქვს, ანუ თავრობას აქვს ეგეთი უფლება, რომ მან გადაწყვიტა რაღაცა ქონება გაყიდოს ყიდისან აუქციონზე და აუქციონზე ყალიბდება ფასი, ასე ვთქვათ, შეჯიბრი შედეგად. ან რაღაც ქონებას ყიდის ან სპეციალური პირობებით ჩემს არის შეიძლება ესეც აუქციონზე გაყიდული იყოს, მაგრამ ეს თავრობა ყიდის, ხო, მე ხო არ ვყიდი. და ამ სპეციალური პირობებით გაყიდვის შემთხვევაში მას შეიძლება ყოველ გაყიდოს 1 ლარად, ხო? ანუ 1 ლარად, 10 ლარად, 5 ლარად, 20 ლარად, 10 ლარად. და კანონმა ხაზი გავსვათ აძლევს მას ამას. კანონი ხო, იმიტომ რომ ამის არის სპეციალური პროცედურა, ესე როგორც ერთმანეთთან მოლაპარაკების შემთხვევაში, შეხედვის შემთხვევაში არის პროცედურა, რომ ამას ვერ გადაწყვეტს ვერც ერთი მთავრობის წევრი. ამას ვერ გადაწყვეტს ვერც ცალკე პრეზიდენტი თავის ძველი უფლებამოსილების ფარგლებში. ამისთვის არის ორი გასაღების პრინციპი, ანუ მთავრობამ უნდა მიიღოს ეს გადაწყვეტილება, ეს გადაწყვეტილება გადაუგზავნოს პრეზიდენტს. დიახ. პრეზიდენტმა უნდა მიიღოს გადაწყვეტილება და დაავალოს მთავრობას დადოს ხელშეკრულება. ანუ ორი გასაღების პრინციპი, ანუ მარტო მთავრობა, მარტო პრეზიდენტი ვერ წვეთს. იმიტომ რომ ეს, ასე ვქოთ, ნუკვე მიყიდვები ხდება იმ შემთხვევაში, როცა აუქციონის ჩატარება ზატომღაც არ უთვლება მიზანშეწყვილად, ხო? თუმცა ჩემს აი უმრავ შემთხვევაში შეიძლება და აუქციონის ჩატარება. Ну, მაგალითად ავიღოთ, ну, ახლა რატო ჩემ თავზე ვილაპარაკო, ვილაპარაკო ყოფილი პრემიერ-მინისტრი, ხო? მარტო მაგრამ ის მიწა, რომელიც მას შორის მიწა, რომელზეც დგას სახლი, რეზიდენცია, რომელიც იჯარით აქვს აღებული, ეს მიწა ასე ამ მიწის ნაწილი ყოველშვაში მე რაც ვიცი, იმიტომ რომ მასში თავრობის წევრი ყავი, იყო ნაყიდი პირდაპირ მიყიდვის წესით თავრობისაგან ნორმატიულ ფასში, რომელიც იყო 100 რაღაცა ლარი კვადრატული მეტრი, თუ არ ვცდები.
ხო ის მიზა ჩემს აი და რაღაცალ არის არ საერთოდ კვადრატული მეტრი იმიტომ რომ მაგდერ მიზა თბილისში მართლა არ არის ანუ ხო თბილისის თავზე გადმოყურებ ბოტანიკურ ბაღს ჩემს მიზა დღის მეტ ხო მე მზად ვარ მიყიდო იმ ფასად რამდენიც მაშინ გაიგე იყიდე ეს მიზა ხო მაგრამ ნუ ეს მოხდა იმიტომ რომ ლაპარაკი იმაზე რომ სხვილი ინვესტორი ამ შემთხვევაში როგორც იყო და არის ბატონი მიზი და უნდა რომ გააფართოვოს თავის ეზო და ამიტომ აუქციონი რომ სადაც ჩვენ გამოგვაქვს და შეიძლება ვიღაცამ სხვამაც იყიდოს ხო არ არის თათ კონსტრუქციული აქედან გამომდინარე იყო რომ მოდი პირდაპირ მიყვით ისე როგორც პირდაპირ მიყვით იყო გაყიდული ბევრი სხვადასხვა ობიექტი განსაკუთრებით როცა რთული ანუ რთული პირობებია ხელშეკრულების მაგრამ ეს კიდევ ერთხელ იმას რომ მე ზოგადად არ ვარ დიდი ფანი პირდაპირ მიყვის მე როცა ვიყავი მთავრობაში მე მქონდა იდეები როგორ შეგვეცვალა პირდაპირ მიყვი და მათ შორის რაღაც დროით შევცვალეთ კიდეც კანონდებლობაში შევიდა ცვლილებები, მაგრამ ნუ სამწუხაროდ აღმოჩნდა რომ ისე მუშაობა ცოტა უფრო ძნელია და ამიტომ ყველა საწყობს რომ იყოს უფრო მარტივად გაკეთებული ან როგორ დღეს არის, ხო? ბატონო, კახ, მე ბოლოს მინდა გკითხოთ, რითი დასრულდა ეს დაკითხვა, როგორ გაგრძელდება ეს პროცესი, რა გითხრეს, როდესაც ამ ეტაპზე რა გითხრეს, დასრულებულია თქვენი დაკითხვა თუ გითხრეს, რომ შეიძლება კიდევ დაკითხვა. დასრულებული ან დასრულებული, თორე მე კიდე დაგჩემოდი ხო? ხო და არა დასრულებულია გარდა ამისა ანუ ადვოკატების აზრით ანუ იქ ამოწურულია საკითხები ხა თუ რაღაც ახალი საკითხი ახალი გარემოები გაჩნდა ახალი საკითხები გაჩნდა ცხადია ვაქში თქვენ დაგვითონ უპასუხებთ და თუ ხა თუ აღმოჩნდა რომ მე იქ ხო რაღაც ჩავიძინე ბოროტება ანუ დამიჯერე კარგი, დიდი მადლობა ბატონ კახა, ჩვენი დრო იწურება, მაგრამ მე მინდა ბოლოს სიტყვა მივცე თქვენ სტუდენტებს, რომლებიც დიდხანს გელოდებოდნენ. აქ და ისინი დააფიქსირებენ თავიანთ პოზიციას, გითხარით თან აგრარული დახართ თუ თავისუფალი უნივერსიტეტი. გამარჯობათ, გიორგი ოდოშაშვილი, აგრარული უნივერსიტეტის სტუდენტი. პირველ რიგში მოხარული ვარ, რომ ხედავთ ბატონო კახა ჩვენ ამ დარბაზში. დღეს 11 საათიდან 7 საათამდე ვიყავი პროკურატურასთან და გიორგის გადაცემის გამო მიწია წამოსვლა. სულ ორ სიტყვას ვიტყვი, მადლობელი ვარ ამ ყველაფრისთვის, რაც თქვენ გაუკეთეთ უნივერსიტეტს. მე მქონდა უბედურება, მე მქონდა საშუალება იმ უბედურების, რომ ორი წელი მესწავლა ძველ სასოფლო-სამეურნეო უნივერსიტეტში, რაც გამოირჩეოდა სწავლის დაბალი დონით და კორუფციის მაღალი მაჩვენებლით და თქვენ რაც გააკეთეთ, ეს არის მსოფლიო დონის რეფორმა და გიხდით როგორც ერთ-ერთი მორიგი მოკალიკით მოგალაკი მადლობას. მოკლედ ძალიან მიხარია მართლა რომ აქ ვარ დღეს ცოტა რთული დღე გამოვიდა მე პირველ რიგში რაც მინდა თქვა რაც ხდება დღეს ზოგადად ჩემი პირადი პოზიცია თქვა მე თავისუფალი უნივერსიტეტი ვარ და არა როგორც თქვა მთელი უნივერსიტეტი ზოგადად როგორც ილია გლონტი როგორც თავისუფალი უნივერსიტეტის სტუდენტი მინდა თქვა რომ აგრარული უნივერსიტეტის მიმართ განხორციელებული ბოლო ორი წლის განმავლობაში ამ მეორე წელი რაც ხდება ეს არის სუფთა პოლიტიკური პროცესი. ამ მე იურისტი ვარ თვითონ ანუ მაქვს პრეტენზია რომ ვიქნები იურისტი და სუფთად იურიდიულად არანაირი საფუძველი თუნდაც დღევანდელი დაკითხვის თუნდაც იმ ავტორიზაციის შეჩერების რომელიც აღმოჩნდა კიდევაც რომ სუფთა იყო ფარსი არ არსებობს. მე მინდა მოუწოდო უბრალოდ ამ თავრობას, იმ ხალხს, ვინც ამ თავრობას უჭერს მხარს და იმ ადამიანებს, რომელიც აი ამ ორი დღის განმავლობაში არა მარტო Facebook-ზე, არამედ მაგალითად თბილისის ფორუმზეც აქტიურობდნენ, რომ იზრუნონ არა იმაზე, თუ ვინ რას ლაპარაკობს და თქვათ მოახდინონ ჩემი სიტყვების თუ ნებისმიერ სხვა თავისუფალ უნივერსიტეტთან აგრარული უნივერსიტეტის სიტყვების კრიტიკა, არამედ იზრუნონ იმაზე, რომ ამ ქვეყანაში ბოლოს და ბოლოს ამაღლდეს განათლების დონე. დაინახონ ის, რაც რეალურად არის. არავინ მათ, არავითარ შემთხვევაში არ აპირებს, რომ რაღაც პოლიტიკური ბიზნესებით გამოიყოს ან სტუდენტები, ან თვითონ სხვა უნივერსიტეტის სტუდენტები. ამიტომ მე მოუწოდებ ყველას რეალობას შეხედონ თვალებში და გაუსწორონ იმ ფაქტს, გაუსწორონ და დაინახონ ის ფაქტი, რომელიც სახეზეა. დღეს აგრარული უნივერსიტეტი არის ერთ-ერთი საუკეთესო უნივერსიტეტი საქართველოში, ხოლო აგრარულ სფეროში საერთოდ მას არ ყავს. დიდი მადლობა. დიდი მადლობა. ბატონო კახა, მე კიდევ ერთხელ გილოცავთ, რომ დაკითხვა ამჯერად მშვიდობით დასრულდა. ისე დაკითხვაზე მომიწვით, ამიტომ პრობლემები გავხდა. ახლა ნახვთ იმედია, შემდეგი დაკითხვა არ იქნება და ყველაფერი მშვიდობიანად დასრულდება. დიდი მადლობა, რომ ჩვენთან ერთად იყავით. მიუხედავად იმისა, რომ რამდენიმე საათი გაატარეთ თავად პროკურატურაში. ახლა ბენდუკიძე, აგრარული და თავისუფალი უნივერსიტეტების დაფუძნებელი იყო ჩვენი სტუმარი. მე კი მაყურებელს შევახსენებ, რომ რამდენიმე წუთში დაიწყება ჩემპიონთა ლიგა, სადაც რეალი და შალკე შეხვდებიან ერთმანეთს. აქ ჩვენი კი ამით დასრულებულია, ჩვენ დავბრუნდებით მომდევნო სამშაბათს. ნახვამდის. დიდი მადლობა.